სკოლებში 11 წლიან სასწავლო პროგრამაზე უნდა გადავიდეს. ეს განცხადება ქართული ოცნების მთავრობის პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ გასული კვირის მიწურულს განათლების რეფორმის კონცეფციის პრეზენტაციაზე განაცხადა. მე-12 კლასის გაუქმებაზე კობახიძის არგუმენტები ასეთია. სწავლის დასრულება 11 წელიწადში საკმარისია და მიზანია ახალგაზრდების შენარჩუნება საქართველოში მიგრაციის შემცირება. თუმცა ოცნების პრემიერმა არ გამორიცხა, რომ სურვილის შემთხვევაში მე-12 კლასის დამთავრების შესაძლებლობაც დატოვება. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ზოგადსაგანმანათლებლო სკოლის მოსწავლეები 12 წლიან სასწავლო პროგრამაზე 2008-2009 წლებში გადავიდნენ და მაშინ განათლების სამინისტროს მთავარი არგუმენტი სწორედ უმაღლესი განათლების ერთიან ევროპულ სივრცეში საქართველოს ინტეგრირება იყო. ამას ითვალისწინებდა ბოლონიის პროცესი, რომელსაც ჩვენი ქვეყანა 2005 წელს შეუერთდა. რას მოუტანს საქართველოს განათლების სისტემას ამ პროცესისგან ჩამოშორება და რამდენად დააზარალებს 11 წლიან სასწავლო პროგრამაზე გადასვლას ქვეყნის განათლების სისტემას. თემაზე საუბარს იუჯის სკოლის ადმინისტრაციის უფროსთან თინა თოფურიასთან ერთად განვაგრძობთ, რომელიც გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. თინა, გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, ჩართვისთვის და მინდა რომ ამ განცხადების შეფასება დავიწყოთ თქვენ როგორც პრაქტიკოსმა ამ სფეროში. რეალურად რა გაიგეთ ირაკლი კობახიძის აი ამ განმარტებისგან, მათ შორის რომ ეს ემსახურება, ასე ვთქვათ, ხარისხის გაუმჯობესებას და მიგრაციის შემცირებას, რამდენად მისაღებია ეს არგუმენტები თქვენთვის და ზოგადად როგორ უყურებთ ამ ნაბიჯს, როგორც წინ გადადგმულ ნაბიჯს სფეროს განვითარებისთვის თუ როგორც მათ შორის თუნდაც იქ დაბრუნება, სადაც 2005 წლამდე იყო საქართველო ამ პროცესისთან შეერთებამდე. დიახ, იზოლაცია ზოგადად არასდროს არ არის ხომ წინ გადადგმული ნაბიჯი, ამიტომ ყველა შემთხვევაში ეს შეიძლება შეფასდეს როგორც უკან გადადგმულ ნაბიჯად. ის რომ ხარისხი მოიმატებს იმით, რომ ჩვენ ჩამოვშორდებით განვითარებულ სამყაროს, ხა ეს წარმოუდგენელია და მიგრაციის შეწყვეტა იმით კი არ უნდა ხდებოდეს, რომ ჩვენ არ მივცემთ ბავშვებს საშუალებას წავიდნენ საზღვარგარეთ, არამედ იმით უნდა ხდებოდეს, რომ ბავშვებს არ უნდათ წასვლა საზღვარგარეთ. ეს არის ხარისხის გაუმჯობესება ავტომატურად მოიტანს, ხო? ამას ხარისხის გაუმჯობესება შესაძლებელია იმით, რომ ბავშვი იღებს ეს ხარისხიან განათლებას 12 წლიან სასკოლო განათლებას, როგორც ეს არის, თქვათ, განვითარებულ სამყაროში და რის ნაწილიც ვართ ჩვენ ადგილზე და შემდგომ უკვე რჩებოდეს საქართველოს უნივერსიტეტებში აგრძელებდეს სწავლას და არ უწევდეს მას წასვლა საზღვარგარეთ უკეთესი, თქვათ, უკეთეს განათლების მისაღებად. ეს არის ერთადერთი გზა ხარისხის ამაღლების გავლით, ანუ ხარისხი უნდა ამაღლდეს სასკოლო, საუნივერსიტეტო განათლების და შემდგომ უკვე მიგრირება შეწყდება ბავშვების გადინება ქვეყნიდან. ანუ საბჭოთა კავშირის შექმნით და საზღვრების დაკეტვით და ბავშვების დაჭერით იმით, რომ საქართველოში დაჭერით იმით, რომ შენ უბრალოდ ვერ წახვალ, იმიტომ რომ სკოლას ვერ დაამთავრებ, ანუ იმ სკოლას ვერ დაამთავრებ, იმ წლებს ვერ დაამთავრებ, რაც საზღვარგარეთ წასასვლელად არის საჭირო. ამით არ ვიცი, არც არანაირ ლოგიკაში არ ჩდება. მე არ ვიცი ადამიანი, რომელიც ამას გაამართლებს ამ ქმედებას. სანამ ბოლონიის პროცესზე ვისაუბრებდეთ და მის მნიშვნელობას განმარტავდეთ, თინა, მინდა რომ რაღაცა ის ყბადაღებულ თემას გამოვეხმაუროთ, მათ შორის მშობლების არაერთი განცხადება შემოგვხდა ამ ბოლო დღეების განმავლობაში სოციალურ ქსელში, რომ თითქოს მე-12 კლასში ბავშვები აღარც დადიან, არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, თქვათ, სასწავლო პროცესი, რაც თუნდაც გასულ წლებში ამ 11 წლის განმავლობაში ხდება ხოლმე და ამ ერთი წლის გაუქმებითო დიდი არაფერი არ მოაკლდებათ ჩვენს შვილებსო, აი ესეთი არგუმენტებიც ხშირად გვესმოდა. აი რეალურად რას დაუპირისპირებთ თქვენ როგორც იუჯის სკოლის წარმომადგენელი ამ არგუმენტს და რამდენად შესაძლებელია რომ ეს მასალა სრულად აითვისოს მოსწავლემ 11 წლის განმავლობაში? კი ბატონო, მთავარია ჩვენ ვისაუბროთ რა მასალას ითვისებს ბავშვი 1 და 12 წლის განმავლობაში რას აკეთებს, რატომ არის რომ მე-12 კლასში ბავშვი არაფერს არ აკეთებს და რა იქნება ამის გამოსწორების გზა მოხსნა უბრალოდ ამ მე-12 კლასის თუ პირიქით მე-13 წელიც ხომ არ არის დასამატებელი, ხო? ანუ რა ხდება ამ შემთხვევაში? რატომ არ დადის ბავშვი სკოლაში მე-12 კლასში? იმიტომ რომ მე-12 კლასელები ემზადებიან ეროვნული გამოცდებისთვის სხვა ქვეყანაში წასასვლელად იმ გამოცდებისთვის, რაც იქ არის საჭირო. ანუ ბავშვი ემზადება. რატომ ემზადება ბავშვი? იმიტომ რომ მთელი 11 წელი და ეს მე-12 წელიც სკოლა არ იძლევა იმ განათლებას, საჯარო სკოლა ვერ აძლევს ბავშვს იმ განათლებას, რაც საჭირო არის იმისთვის, რომ მან დაწეროს გამოცდა და შევიდეს უნივერსიტეტში აქ თუ საზღვარგარეთ. ანუ ბავშვი რეპეტიტორთან დადის და უკვე მას მისთვის მნიშვნელობა აღარ აქვს, თქვათ, რომ დაესწროს ქართულის გაკვეთილებს და მათემატიკას სკოლაში.
ეს ამის გამოსწორება შესაძლებელია მხოლოდ სასკოლო განათლების ხარისხის აწევის, ხო, სადაც ბავშვს მოამზადებს სკოლა რეალურად ნებისმიერი გამოცდისათვის და მშობელს დამატებითი თანხების გადახდა არ მოუწევს რეპეტიტორებში. ეს ერთი, ანუ ეს არ ხდება და აი ეს არის მიზეზი და არა ის, რომ მე-12 კლასი ზედმეტია. შემდგომ მეორე რა ხდება, თუ მე-12 კლასს მოვხსნით, იმიტომ რომ ბავშვები არ დადიან და მოვხსნათ მე-12 კლასი, ზუსტად იგივე მოხდება მე-11 კლასში მაშინ, იმიტომ რომ ბავშვები არ ივლიან მე-11 კლასში, ისინი მოემზადებიან ეროვნული გამოცდილებისთვის საზღვარგარეთ წასასვლელად. ანუ იმის მაგალითად ბავშვები ახლა კი მაინც 11 წელი სწავლობდნენ და მე-12 კლასში ავწდენდნენ გაკვეთილებს და რეპეტიტორთან ემზადებოდნენ, ახლა 10 წელი ისწავლიან და მე-11 კლასში მოემზადებიან, ხო? ანუ ზუსტად იგივე მოხდება, უბრალოდ 1 წელით ბავშვი ნაკლებს ისწავლის. ანუ ჩვენ თუ ჩავთვლით, რომ ჩვენი დღევანდელი სასკოლო განათლება ბავშვისთვის იმდენად საკმარისი იყო, რომ ის კი არა, კაცო, რატო გვინდა 10 წელი 9 წელზე დავიყვანოთ, ან საერთოდ 5 წელი ვასწავლოთ, ამ ლოგიკით თუ ჩავალთ, კი ბატონო, მაგრამ არ ვიცი, ნებისმიერი რაციონალური ადამიანი საქართველოში დღეს რო დაფიქრდეს, მიხვდება, რომ დღევანდელი სასკოლო განათლება, როგორც ის გვაქვს, არანაირად არ არის საკმარისი ბავშვებისთვის. ის კი არა, სერიოზულად შესაძლოა, რომ მეტი უნდა მივცეთ, მეტი ტექნოლოგიური განვითარება არის, მეტი სიახლე, მეტი რელევანტურობა სკოლების დღევანდელ სამყაროსთან და დასაქმების სფეროსთან და იმასთან, რომ ბავშვი რეალურად სწორად ირჩევდეს პროფესიას, სწორად ხვდებოდეს რა არის საჭირო იმისთვის, რომ რელევანტური იყოს, იმისთვის, რომ შემდგომ დასაქმდეს, ხო, რა პროფესია უნდა ერჩოს. ანუ ძალიან ბევრი მიმართულებით არის ხარისხი გასაუმჯობესებელი სასკოლო სწავლების, ბევრი რამე აქვს სასწავლო ჩვენს მოსწავლეებს, ძალიან ჩამორჩება დღევანდელი ჩვენი სკოლა და ჩვენი მოსწავლე, ხო? განვითარებულ სამყაროს და ამის ნაცვლად ჩვენ ვამბობთ, რომ კაცო ზედმეტია ეს 11 წელი სწავლობს, კიდე აბიტურიენტია, მერე დადის ემზადება, მოდი ეს შევამციროთ 10 წელი ისწავლოს და 1 წელი მოემზადოს თქვათ რეპეტიტორთან. ანუ ამას ლოგიკა არ აქვს ყველა შემთხვევაში. გარდა ამისა არის უზარმაზარი პრობლემა დაფინანსებების მოპოვების, იმიტომ რომ მე-12 კლასში ბავშვი ვერ მოიპოვებს დაფინანსებას საზღვარგარეთ, ის იპოვებს, ანუ ის მოიპოვებს დაფინანსებას სკოლის დამთავრების შემდგომ საზღვარგარეთ, როგორც აბიტურიენტი. ანუ უნივერსიტეტებს აქვთ ეს დაფინანსებები, იცით არის ორგანიზაციები, რომლებიც აფინანსებენ ბავშვებს, ვინც მიდის საზღვარგარეთ და მე-12 კლასსაც ამის გაუჭირდება, რომ მე მე-12 კლასს დავხურავ ჯერ და შემდგომ გავაგრძელებ სწავლას, ხო, უნივერსიტეტში. ანუ ამასაც ჩვენ ბავშვებს ვაძლევთ. ეს არ არის ამაზეც ქონდათ პასუხი მათ შორის, რომ აი შეუძლიათ მშობლებსო, რომ გადაიყვანონ მე-11 კლასიდანო და უკვე მე-12 კლასი დაამთავრონ იმ ქვეყანაში, სადაც სწავლის გაგრძელების შესაძლებლობა აქვს. სადაც სწავლის საფასური ღირს რაღაცა 20,000 ფუნტი და ან თქვა ბრიტანეთში ან გააჩნია სად, ხო, სად წავიყვანთ ბავშვი. ან საქართველოში შემოიყვანს კერძო სკოლაში, მე პირადად ჩვენ კერძო სკოლას წარმოვადგენთ და ჩვენი კონტინგენტისთვის ეს არ არის ნაკლები თავის ტკივილია, ჩვენს ბავშვებს თუ ჩავთვლით, ხო? ჩვენ ბავშვებზე თუ ვიმსჯელებთ, ჩვენ ბრიტანული სისტემით მივდივართ, კემბრიჯის სისტემით, ქართული ავტორიზაციაც გვაქვს, მაგრამ ბრიტანულიც გვაქვს, ბავშვები, რომლებიც საზღვარგარეთ აპირებენ ჩვენი სკოლიდან გამგზავრებას, ისინი A-level-ს აბარებენ ჩვენივე სკოლაში და ისედაც სწავლენ 12 წელს, მაინც სწავლობენ, ის კი არა 13-ით შეიძლება ისწავლოს ბრიტანეთში, 12-13 წელი სწავლობს ბავშვი, ის კი არა რომ 11 წელი სასკოლო განათლებას გულისხმობ, იმიტომ რომ ის კარგად ეუფლება ყველაფერს, ინვენტარებს, უნარებს, სწავლობს ეკონომიკას, მიკროეკონომიკას და წარმოიდგინეთ სტატისტიკას, ანუ ამ ყველაფერს სკოლაში სწავლობს ბავშვი და შემდგომ უკვე გააზრებულად მიდის უნივერსიტეტში, ზუსტად ირჩევს პროფესიას, რაც უნდა და აგრძელებს ამ მიმართულებით, ხო? ანუ ჩვენ გვინდა ზუსტად ის, რაც უნდა გაიწელოს, რაც უნდა საფუძვლიანად ისწავლოს ბავშვმა ის წლები, უნარები განავითაროს და ჩამოყალიბდეს, ამ პერიოდის შემცირება გვინდა. და მიყვავს ბავშვი რაღაცა 15-16 წლის ბავშვი, რომელსაც საერთოდ არაფერი არ იცის, უნარები განვითარებული არ აქვს და უკვე გინდა რომ წავიდეს საზღვარგარეთ, იქ დაამთავროს სკოლა, იქ დაამთავროს უნივერსიტეტი, ანუ ეს სხვა აბსურდი არის. სინამდვილეში ეს ყველაზე მეტად იმას უნდა აღალოდდეს, ეს უნდა აღალოდდეს საჯარო სკოლის მშობლებს და არა კერძო სკოლის მშობლებს, რომლებიც ხა დადიან ჩვენთან და უზრუნველყოფილი აქვს ამ ფლუს საზღვარგარეთ ბავშვის წასვლის შესაძლებლობები უკვე ბავშვისთვის მიცემული აქვს. ანუ ამაზე უნდა სერიოზულად ხელოვდეს საჯარო. თუ უბრალოდ პრობლემა გეტყვით რა არის? აი ეს ბოლშევიზმი რაც ჩვენ ქვეყანაში არის დღეს, ეს რას ნიშნავს, რომ მასა მთლიანად გუნავს უმცირესობის უფლებებს. და უმცირესობა, ყოველთვის ნიჭიერება უმცირესობაშია. ხვდებით? ნიჭიერი ბავშვი საჯარო სკოლაშიც, ნიჭიერი ბავშვის მშობლები, ძალიან ნიჭიერი. კერძო სკოლაშიც ეს უმცირესობა, უმრავლესობა რო იყოს გენიოსი და ნიჭიერი, ახლა მაშინ სხვანაირად იქნებოდა ხო სამყარო აწყობილი. უმცირესობა არის ძალიან ჭკვიანი, საშუალო ფენა არის საშუალო ინტელექტის ფონე, ხო?
ძალიან ჭკვიანი, ძალიან მონდომებული, ძალიან ყოჩაღი, ეს ყოველთვის სიმცირეა. ამ ბავშვებს ვთქვათ, ჩვენ ამ ბავშვებს ვეკაჩებით ხვევით და ამ ბავშვებს ტოვებთ საქართველოში ჩვენ, რომელსაც თანხა არ აქვს, რომ კერძო სკოლაში წავიდეს, ჩვენაერ სკოლაში მოვიდეს მაგალითად და ბრიტანული ატესტატი აიღოს და ისე წავიდეს თქვა კემბრიჯში, ხო? ამის თანხა არ აქვს, იმის თანხაც არ აქვს, საზღვარგარეთ წავიდეს, ერთ-ერთი პარლამენტარი იყო, მგონი მოვისმინე, რომ რა პრობლემა არ მე-12 კლასის საზღვარგარეთ ბოლოს შეუძლია დაამთავროს და მე წავიდეს უნივერსიტეტში. ანუ ამ ადამიანს მარტივად კი, მათ შორის პრემიერმაც გააჟღერა იგივე არგუმენტი. ანუ მათთვის ეს რა თქმა უნდა მარტივია, ნახეთ აქ ოქროს ზოდები ხო, სახლიდან გამოზიდული და ახლა თითოეულს უდებს ეს სახლში დარწმუნებული ვარ და მით უმეტეს ახლა ელოდებიან სანქციებს ევროპიდან და ბანკში არაფერს არ დებენ დარწმუნებული, რომ სახლში ულაკიათ ეს ყველაფერი, მაგრამ რეალურად საჯარო სშობლის, საჯარო სკოლის მშობლისთვის ეს არის წარმოუდგენელი თანხა. თინა, აი მათ შორის დატოვა თითქოს შესაძლებლობა ირაკლი კობახიძემ, რომ ვისაც სურვილი აქვს აი შენარჩუნდებაო მე-12 კლასიო. აი ეს ორმაგი სისტემა რეჩ შეიქმნება, რომ სადღაც თქვათ იგივე საჯაროში პირობითად აღარ იქნება, კერძო შენარჩუნდება. ესეც ბოლომდე ვერ განმარტეს, არ ვიცით, რა იგულისხმება აი ასე ვთქვათ უფლების დატოვებაში. თქვენ როგორ ხედავთ, აი ზოგადად ბაზარზე რა მოცემულობა შექმნის და აი ბიზნესისთვის, იმიტომ რომ თქვენ გრძელვადიანი გეგმები, ხედვები გჭირდებათ, როგორ ასე ვთქვათ დააკორექტირებს დღის წესრიგს? ძალიან საინტერესოა ხა სუფთად მე რომ აქ საუბრობდე პირწმინდად ინტერესებით გამოდიოდა კერძო ბიზნესის უნივერსიტეტების მიმართულებით რასაც აპირებენ ახლა და სკოლების მიმართულებით რასაც აპირებენ როგორც კერძო ბიზნესი საერთოდ ჩუმად ვიქნებოდი და ვიტყოდი რა კაცო ღმერთმანი რაც უნდა თუ ქნიან სულ ჩამოშალოს სულ დაანგრიონ საჯარო სისტემა პირიქით რაც უფრო დაინგრევა კერძო სისტემაში მეტად მოვა მომხმარებელი ხო ანუ რეალობა ეს არის მაგრამ გული რო შევტყუო ამ ქვეყანაზე, ამიტომ ვიღებთ ხმას და ეს მომავალი მარტო ჩვენი ბავშვების მომავალიც არის, ხო, ამ მომავლის აქ უნდა გაიზარდონ ეს ბავშვების და არ ვიცი, იცით რა არის ძალიან ბუნდოვანია, მე-12 კლასს ვიღაცას დაამთავრებენ, ვიღაცას არა, რომელი სკოლა იქნება, რა პრინციპით იქნება ეს მე-12 კლასში შეთავაზებული ვისთვის, ვისი შვილებისთვის, ანუ ჩაწყობით იქნება ვაკე ვერა როგორც არის ხოლმე ხო წარჩინებული ესეთ შედარებით შემდგარი ოჯახების ძირძველი ქართველი ოჯახების შვილებით დაამთავრებენ ხოლმე მხოლოდ მე-12 კლასს თუ რა მოხდება ანუ საინტერესოა ძალიან ბუნდოვანი და როგორც ეროვნული გამოსვლები ზოგადად საქართველოში ეხლა რასაც ხედავთ რა საიტკენ მივდივართ უქმდება ყველაფერი რაც არის სუსტი რაც არის განსაზღვრელი თანაბარ პირობებში აყვანებს ბავშვებს მაგალითად ეროვნული გამოცდები რაც იყო ხო რაც ობიექტური შეფასების საშუალებას იძლევა და თანაბარ შანსებს აძლევს ადამიანებს და შემოდის სუბიექტური სხვა კრიტერიუმები რომ ანუ მასწავლებელი როგორ ნიშანს დაწერს თურმე ამით იქნება აწი უნივერსიტეტებში ჩარიცხვა ვიღაცა მე-12 კლასს დაუშვებს და ვიღაცის შვილი ისწავლის იქ და ვიღაცის ვერ ისწავლის და ასე შემდეგ ანუ იმიტომ რომ ბუნდოვანება ამას წარმოშობს აი მათ შორის იგივე ჩვენთან საუბარში აღნიშნა განათლების სპეციალისტმა სიმონ ჯანაშიამ რომ რაღაცა ისეთი რეალობა შეიქმნებაო რომ ელიტაში კიდევ სუპერელიტა გაჩნდებაო და რაღაცა ეს ერთგვარი პრივილეგიაც გახდებაო კერძო სკოლაში განათლების მიღება. თქვენ რამდენად ხედავთ რაღაცა უახლოეს მომავალში ამ მოცემულობას რომ კერძო სკოლები გახდეს უფრო მეტად ალბათ შესაბამისად ფასეც იმოქმედებს ეს ყველაფერი და გახდეს უფრო მეტად ელიტისთვის და არა რაღაცა ყოველდღიური. სიმართლე გითხრათ მე ზოგადად ასე ვხედავ ჩვენს მომავალს თუ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ესე ტრაგიკულად გაგრძელდა როგორც მიდის ის იმიტომ რომ ეს ძალა არ არის ის ძალა რომელიც გაუფრთხილდება ოდესმე კერძო სექტორს და მას პერიგონია ზოგადად კერძო სექტორი და ვერიტას ზღი აქვს კერძო სექტორის ხო რასაც ისინი აკეთებენ იქნება რომ ჯერჯერობით დაანგრევენ ის რაც არის საჯარო სისტემა დაანგრეულია ისეაც და საიტკენ მიყავთ თვითონაც ხედავთ და შემდგომ მოგდგებიან კერძო სკოლებს ანუ შემოიღებენ სანქციებს რომელთაც ჩვენს ფრთებს შემოგუკეცებენ ხა რუსეთში რო უყურებთ მაგალითად საიტკენს მივდივართ ხო ეს 11 წლიანი ის ხო მარტო ის არ არის ეს არის პირდაპირ ნიბმა ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი კიდე ერთი კვანძი რომელიც გვაშორებს ევროპასთან და გვაახლოვებს ჩვენსაგერ აგრესიულ მეზობელთან ხო იქ საერთოდ არ არის კემბრიჯის სკოლები რუსეთში არ არის კემბრიჯის საერთაშორისო სკოლა ხო ანუ ბელარუსიაში არ არის ეს სკოლა და ანუ ამის მიზეზი ზუსტად ის არის რომ ესენი არ არიან ამ საერთაშორისო სამყაროს ნაწილები და ჩვენც ახლა კერძო სკოლები რომლებიც კვილებით შეიძლება შევინარჩუნოთ მე-12 კლასი მივცეთ ჯერ კიდე გასავალი ბავშვებს საზღვარგარეთ
მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან დიდი დათმის ქვეშ წამოვართ ძალიან ცოტა ხანში. და იმიტომ რომ დაიწყება არგუმენტები, რომ მაგალითად რა ეს იქნება დისკრიმინაცია საჯარო ბავშვის და საჯარო სკოლაში ბავშვი ვერ მიდის საზღვარგარეთ და კერძო ბავშვი რატომ უნდა მიდიოდეს ეს სხვა რა თანაბარია ეს ხო დისკრიმინაცია და მე რა კერძო სკოლის ის კი არა რომ საჯაროს მოსწავლესაც მიეცი ამის შანსი, იმას მიეცი კარგი განათლება არა, ამათ არა თინა ძალიან ცოტა დრო გვრჩება და აი ერთი წუთი გვაქვს დრო და მათ შორის ერთ საკითხზე მინდა თქვენი აზრი მოვისმინო. გაჟღერდა ასეთი პოზიციებიც, რომ თითქოს ეს გამოიწვევს ქაოტურად აი ამ სექტორის განვითარებას, მათ შორის რეგიონებში შესაძლოა რომ კუსტარულადაც გაიხსნას კერძო სკოლები და ასე შემდეგ და რაღაცა აი სრული ქაოსი მოხდეს. აი თქვენ რამდენად ხედავთ მათ შორის ამის რისკებსაც, რომ ყველას მოუნდეს რომ აი კერძო სკოლა გახსნას ამ ბაზარზე. კერძო სკოლების გახსნა თავისთავად და საერთოდ რომ კერძო სკოლები გაიხსნას თელ საქართველოში უამრავი, ეს მხოლოდ კარგი იქნება, მაგრამ რას ნიშნავს ეს, რომ ადამიანებს აქვს შესაძლებლობა გადაიხადონ ზედმეტი თანხა და რასაც სახელმწიფო ვერ აწვდის მათ ის სერვისი მიიღოს კერძო სექტორიდან. ახლა ეს რამდენად აწყობს ჩვენი ქვეყნის უმრავლესობას, ვისაც ვიცით რომ ლუგვაპური არ აქვს სახში, მე არ ვიცი არ როგორ უნდა მოხდეს ეს, თორე კერძო სექტორი რას ნიშნავს? კერძო სექტორი აგვარებს რაღაცებს, რასაც სახელმწიფო აგვარებს ადამიანებს. ამიტომ მოუწევს კერძო სექტორს გახსნა, მაგრამ გადამხდელი ვინ იქნება? ამიტომ უნდა ვისრულოთ იმაზე, რომ მაქსიმალურად საჯარო სექტორში არ მოხდეს კოლაფსი, განსაკუთრებულად და რაღაცა აქ ამოვქარჩოთ, თორე კერძო სექტორი კი აიღებს თავის თავზე თუ ამას გვაცლიან. კერძო სექტორს ისედაც ძალიან დიდი ტვირთი ადევს ახლა ამ რეალურად იმის რაც ხდება განათლებაში. კერძო სექტორზე დგას ძალიან დიდი. ახლა GPI რო არ აძლევს სტუდენტებს განათლებას თვითონ ციცით საქართველოში. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა თინა, ძალიან საინტერესო ანალიზისთვის, აქცენტებისთვის. მადლობა თქვენი დროისთვის. იუჯის სკოლის ადმინისტრაციის უფროსი თინა თოფურია იყო ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი.